BMG წარმოგიდგენთ. ინფიცირების რისკის შემცველი და უსაფრთხო ქცევები ინფექციური ნარკოტიკების მომხმარებლებში ამ სახელწოდებით საერთაშორუსო ფონდმა კურაციომ მორიგი კვლევა გამოაქვეყნა. ამ კვლევის მიხედვით ირკვევა, რომ ნარკოტიკის პირველი მოხმარებისა და ინექციური ნარკოტიკის მოხმარების დაწყების საშუალო ასაკი 15-16 წელს და 18-20 წელს შეადგენს. კიდევ რა გამოვლინდა ბოლო კვლევის მიხედვით ვრცლად თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს ახლა ამ თემაზე საუბარს. თათია, დილამშვიდობისა ფონდის მიერ ჩატარებული კვლევა ერთის მხრივ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა ზომეს და მეორეს მხრივ მათ ქცევას აფასებს. კვლევა საქართველოს 7 ქალაქში ჩატარდა და მიღებული მონაცემების მიხედვით გაირკვა, რომ 2016 წელს საქართველოში ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა სავარაუდო რაოდენობა 7 ქალაქის საშუალო მაჩვენებლის მიხედვით 52,500 იყო, რაც 2014 წელთან შედარებით 2,800 ერთეულით მეტი, ანუ 2014-ში 59,700 იყო ეს მონაცემი. რაც შეეხება ნაციონალურ პრევალენტობას 2016 წელს 18-64 წლის მოსახლეობაზე გათვლებით ეს მონაცემი 2,24%-ის ფარგლებში, ხოლო 2014-ში 2,2% ფარგლებში მერყეობდა. მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნოს, რომ 2016 წელს როგორც საშუალო, ასევე მედიანური მაჩვენებლებით გაანგარიშებით მიღებული ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა სავარაუდო რაოდენობა მეტია წინა წლებში მიღებულ რაოდენობაზე, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ბოლო წლებში სახეზეა ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა რაოდენობის ზრდის მყარი ტენდენცია. კვლევის შედეგები მიუთითებს, რომ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელს დაბალი სოციო-ეკონომიკური სტატუსი გააჩნიათ, რესპონდენტთა დიდი უმრავლესობა უმუშევარია და გამოკითხულთა 55%-ის ყოველთვიური შემოსავალი 300 ლარზე ნაკლებია. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ნარკოტიკის პირველი მოხმარებისა და ინექციური ნარკოტიკის მოხმარების დაწყების საშუალო ასაკი 2012 წლის შემდეგ არ შეცვლილა და შესაბამისად დღესაც 15, 16 და 18 და 20 წელს შეადგენს. მე მაინც თათია მაინტერესებს რომელია ყველაზე ხშირად მოხმარებადი საინექციო ნარკოტიკული ნივთიერებები და თუ არსებობს რაიმე ახალი ტენდენცია ზოგადად ამ კუთხით. კი, ამ თემაზეც არის კვლევაში საუბარი. 2017 წლის კვლევის თანახმად ბუპრენორფინი და ჰეროინი არის ყველაზე ხშირად მოხმარებადი საინექციო ნარკოტიკული ნივთიერებები. ბოლო თვის განმავლობაში ყოველი მეორე ნარკოტიკის მომხმარებელი იკეთებს სუბოტექს და სუბოქსინს, რაც 2015 წელთან შედარებით ორჯერ მაღალი მაჩვენებელია. მცირედით შემცირდა ჰეროინის მოხმარება და ასევე შემცირებულია ეგრეთ წოდებული კრაკაძილის, ჯეფის და ვინტის მოხმარება. თუმცა გამოვლინდა ახალი მცენარე, რომლისგანაც კუსტარული ნარკოტიკული ნივთიერება მზადდება და მისი მოხმარება ნარკოტიკის პრობლემურ მომხმარებელთა მეხუთედმა დაასახელა. კვლევის წინა რაუნდების მიხედვით ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლების უმრავლესობა 62,3% საშუალოდ 4 კაცისგან შემდგარი რეგულარული საინექციო ჯგუფის წევრია. 2015 წელთან შედარებით შეიცვალა ინექციური ნარკოტიკების მოხმარების სიხშირე. კერძოდ 25%-დან 30%-მდე გაიზარდა იმ რესპონდენტების რაოდენობა, ვინც აღნიშნავს, რომ კვირაში ერთხელ, კვირაში რამდენჯერმე ან ყოველდღიურად მოიხმარდა ნარკოტიკებს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმავდროულად მკურნალობის სტატისტიკა და რამდენად იზრდება ამ შემთხვევაში იმ პირთა რაოდენობა, ვინც შესაბამისი სერვისები სამედიცინო სერვისები არ გვაქვს. კვლევა ამბობს, რომ 2015 წელს ბოლო კვლევის მიხედვითაც გამოკითხულთა მხოლოდ 6,8% ჰქონდა ჩატარებული რაიმე ტიპის მკურნალობა. უმეტეს შემთხვევაში ნარკოტიკის მომხმარებლები თვით მკურნალობის ან ახლობლების დახმარების იმედად არიან. შესაბამისად სამკურნალო დაწესებულებების ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი უმთავრესი საკითხია. აღნიშნული მონაცემებიდან გამომდინარე, კვლევა რასაკვირველია იძლევა რეკომენდაციებსაც მთავარ საჭიროებებს შორის მოხვდა აიდ და C ჰეპატიტის ვირუსებზე ტესტირებისა და კონსულტირების სერვისებით სარგებლობის გაზრდა, ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლების ინფორმირებულობის დონის მომატებისა და გაცვლითი საველე საქმიანობის გაფართოების გზით, ნემსების, შპრიცების გაცვლის პროგრამის შესახებ ინფორმირებულობის დონის ამაღლება, ასევე ახალგაზრდა ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლებზე ორიენტირებული სპეციფიკური კომპლექსური პრევენციული პროგრამების შექმნა და მისი განხორციელება. რეკომენდაციებს შორის ასევე მოხდა ჩანაცვლებითი თერაპიის სერვისების გაფართოება, ოპიუმის ჯგუფის პრეპარატებზე დამოკიდებულ ნარკოტიკების მომხმარებელთა ხელმისაწვდომების გაუმჯობესებისთვის და ასევე ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლებისთვის დეტოქსიკაციური და სარეაბილიტაციო მომსახურების ხელმისაწვდომების გაზრდა. სწორედ ამ თემაზე უნდა განვაგრძოთ
მივიღოთ ახლა პირდაპირ ეთერში საუბარი ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე და ასევე სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ხათუნა თოდაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვეცადეთ რომ დავარი ასე ვთქვათ ნებები გამოგვევლინა კვლევაში. თუ შეიძლება რომ თქვენ გითხრათ როგორია მონაცემები ყოველწლიურად ტარდება პრინციპში რაღაც ინტერვალობით ამ ტიპის კვლევები. რას აჩვენებს მონაცემები, რაც ნახეთ მზარდია, თქვენ როგორ უყურებთ ამ პრობლემას და რა არის მთავარი ხარვეზი, რაც აუცილებლად მოსაგვარებელი? პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს კვლევა ტარდება. სულ 3-ჯერ ჩატარდა, მანამდე ჩვენ საერთოდ არ ქონდა მონაცემები და ხანდახან რაღაც ისეთ ასტრონომიულ და აბსურდულ ციფრებს ასახელებდნენ ხოლმე მათ შორის სპეციალისტები. ეს კვლევები, რომლებიც არის დაფუძნებული საერთაშორისო მეთოდოლოგიაზე და რომლებიც ჩატარებულია სწორედ საერთაშორისო ექსპერტების მიერ ტრენირებული ადამიანების და ისინი მონაწილეობენ შემდეგ აი ამ კვლევების განხილვაში და შეფასებაშიც. არა, მეტნაკლებად და შეიძლება ითქვას, რომ სანდოა იმ დონეზე, რა დონეზეც თქვათ სანდოა მსგავსი კვლევები სხვა ქვეყნებშიც. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს გვაძლევს ეს კვლევების საშუალებას, რომ შევადაროთ ჩვენი მდგომარეობა, ვთქვათ, სხვა განსაკუთრებით ევროპის ქვეყნების მდგომარეობას, როგორც ნარკოტიკების მოხმარების თვალსაზრისით, ასევე ნარკოტიკების მოხმარებასთან დაკავშირებული ზიანის თვალსაზრისით და იმ სერვისების მიხედვით, რომელიც მიეწოდებათ ნარკოტიკების მომხმარებლებს სხვადასხვა ქვეყანაში. ახლა უნდა გითხრათ ერთი რაღაცა, რომ პრევალენტობა ნამდვილად ძალიან მაღალია ჩვენს ქვეყანაში. აი თუ შევადარებთ არა სხვა ქვეყნებს, შარშანდელი მონაცემებით, ახლა წლევანდელი ჯერ ყველას არ გამოუქვეყნებია. სამწუხაროდ მსოფლიოში იმ ქვეყნების შორის, რომლებიც მსგავს კვლევებს ატარებენ და აქვეყნებენ შემდგომ ასაჯაროვებენ ამ კვლევებს, სამწუხაროდ მესამე ადგილზე ვართ. არც თუ ისე საპატიოა, როცა ეს ნარკოტიკების მოხმარებას და მის გავრცელებას ეხება არა მსოფლიოში. ჩვენს წინ არის რუსეთი და სეიშელის კუნძულები. წელს ძალიან დიდი მსჯელობა იყო ამასთან დაკავშირებით თვითონ ამ კონსენსუს მიტინგზე, რომლის წევრიც მე ვიყავი, ასევე როგორც სპეციალისტები სხვადასხვა დარგიდან, რომლებსაც აქვთ შეხება ნარკოტიკების მომხმარებლებთან, თუ რამდენად ზუსტია მაინც ეს ჩვენი მონაცემები. ამიტომაც მოხდა შემდგომ გადათვლა წინა წლების მონაცემებისაც სხვადასხვა მეთოდებით და სწორედ ეს ტრიანგულაცია, რაც არის ლაპარაკი არა, რომ ბევრი სხვადასხვა მეთოდის და სხვადასხვა მონაცემის შეჯერება მოხდეს, როდესაც შენ არ აქვს საშუალება რომ აიღო ფაქტობრივი ზუსტი მონაცემი, ვთქვათ, ერთი რომელიღაცა მონაცემი რომ არსებობდეს, ან ორი და მხოლოდ ისინი შეაჯერო. ეს არის მაინც შეფასებითი კვლევა, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი თითქმის საკითხი ესე არა, რაც არ უნდა ვიკვლიოთ, სადღაც ფაქტი და ყოველთვის ან მეტია, მოკლედ თუ ფაქტი ზუსტი არ არის, არა შეფასებით მიღებული რიცხვი ან მეტი იქნება, ან ნაკლები. განსაკუთრებით ეს ეხება ნარკოტიკების მომხმარებლებს, ვინაიდან ეს არის ძალიან ფარული პოპულაცია საქართველოში, გამომდინარე ჩვენი არც თუ ისე ლოიალური კანონმდებლობიდან და სხვათა შორის არა მარტო საქართველოში, ვინაიდან ეს არის კონტინგენტი, რომელსაც მაინც არ უყვარს მისვლა დაფიქსირება სადღაც და აღიარება, რომ ისინი ნარკოტიკებს მოიხმარენ და ზოგიერთი ნარკოტიკების მომხმარებელი, განსაკუთრებით ისეთი, რომელსაც კვლევაში არის ჩართული, რომ აი ბოლო ერთი თვის განმავლობაში მოგიხმარია თუ არა. ანუ მინიმუმიდან ვიწყებთ ხო და მივდივართ იმ ადამიანებამდე, რომლებიც დამოკიდებული არიან, არა? ზოგიერთი ასეთი ადამიანი არც თვლის თავს თვითონ დიდად ნარკომომხმარებლად და შეიძლება დამოკიდებული არც არის, ამიტომ ამას როგორც თავის პრობლემას არ აღიარებს. მასთან მიწდომადობა სერვისების ძალიან შეზღუდულია, ვინაიდან ეს არის იატაკქვეშა, ასე ვთქვათ, პოპულაცია, მათი
საკმაოდ დიდი რაოდენობა. აი თქვენ ნახავდით კვლევაში, რომ ქალების რაოდენობა არის ძალიან მცირე. ერთის მხრივ ახლა ჩვენ სპეციალისტებიც ხედავთ, რომ თუ შევადარებთ თქვათ სხვა ქვეყნებს, იგივე ევროპის ქვეყნებს, იგივე ჩვენს მეზობელ ზოგიერთ ქვეყანას, ქალი მომხმარებლების რაოდენობა საქართველოში ნამდვილად უფრო ნაკლებია ვიდრე სხვაგან და ეს შეიძლება ჩვენს და მგონია რომ უფრო ჩვენს რაღაც კულტურულ ტრადიციულ საკითხებთან, მენტალიტეტთან და ამ შემდეგ არის დაკავშირებული, მაგრამ აი დავამთავრებ. ქალებთანაც მიწტომადობა კიდევ უფრო რთულია, ვინაიდან ქალის მიერ ნარკოტიკის მოხმარება კიდევ უფრო სტიგმატიზირებულია საქართველოში, ისევ ჩვენი მენტალიტეტიდან გამომდინარე, თორემ უფრო მეტი იქნებოდა დამიდების საშუალება. თქვენც ახსენეთ შეფასების ნაწილი და თათია ახსენა ის ტენდენცია, რომ არ იცვლება ფაქტობრივად მოხმარების დაწყების ეტაპები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ამ კვლევაში თუ არის და თუ იყო მათ შორის ამ შეხვედრაზე დასმული საკითხი, გამოსწორების გზა გვაქვს თუ არა სწორად არჩეული ამ პრობლემის არსებული საკითხის მიმართ მიდგომის შეცვლის აუცილებლობა დგას თუ არა, როდესაც ამ სამჯერ ჩატარებული კვლევისას პრაქტიკულად ვიღებთ ძალიან ცუდ შედეგს საბოლოო ჯამში სტატისტიკურად და მეორე მხრივ ნარკო მომხმარებელთა დაწყების ეტაპი არის ძალიან დაბალი, ისეთი რომელიც ფაქტობრივად ასაკი საკმაოდ დაბალია და ტენდენცია არის მზარდი, რაც მთავარია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლა თვითონ კვლევაში რაც გამოჩნდა, იქ ამაზე ფართოდ არ არის საუბარი, იმიტომ რომ კვლევის მიზანი ეს არ იყო, სერვისების რაოდენობა შეზღუდულია. თუმცა უნდა გითხრათ, რომ 2016-2017 და აი ახლა უკვე 2018 წლის ბიუჯეტში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტია და ნარკომომხმარებელთა მკურნალობას ეხება, ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ზრდა არის. თუ ესე იგი 3 წლის წინ იყო გამოხატავს რეალურად იმ ეფექტს, რაც საჭიროა. თანხა გამოხატავს, იმიტომ რომ თანხაზეა დამოკიდებული ამ შემთხვევაში იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც მიიღებს ამ სერვისს და იქნება ბენეფიციარი, არა, ანუ მკურნალობას ჩაიტარებს. ესე იგი 5 მილიონიდან გაიზარდა 7 მილიონამდე და წელს უკვე 2018 წელს ჩაიდო 9 მილიონი, რომელიც რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, მაგრამ აი ეს ნახტომი არა ფინანსური ძალიან კარგი მაჩვენებელია და რომ იზრდება და ფინანსება რაოდენობა, ვინც მიმართავს ამ კურნალად არ იზრდება და ისევ იზრდება. იცით რა, ეს მონაცემები პრობლემა რომ არ მოდიან, ანუ არ არის სწორად მიწოდებული, სწორად გაანალიზებული რა სჭირდება, როგორ უნდა მიაწოდონ ინფორმირება არ არის, რომ სანდუა და თუ რა მიმართულებით ხედავთ პრობლემას, რომ რეალურად უარესდება მდგომარეობა მოხმარების კუთხით და კურნალობის მიმართულებით არც ისე კარგი შედეგები. აი გეტყვით ერთ რაღაცას, ესე იგი გარკვეული მიმართულებით პირიქით ძალიან სერიოზული ზრდა გვაქვს ბოლო 1 წლის განმავლობაში, რომელიც ვერ აისახებოდა ამ კვლევაში, იმიტომ რომ კვლევა უფრო ადრე იყო ჩატარებული და პრაქტიკულად 2015 წლის და 16 წლის მონაცემებს ეყრდნობოდა და არ იყო გათვალისწინებული და ვერ იქნებოდა გათვალისწინებული 2017 წლის მონაცემები. 2017 წელს მოხდა ესეთი ნახტომისებური ზრდა ჩანაცვლებითი თერაპიის პროგრამებით მოსახლეობის იმ დაზიანებული, ასე ვთქვათ, მოსახლეობის მოცვის, იმ ადამიანთა მოცვის, რომლებიც არიან ოპიოიდებზე დამოკიდებული. და თუ 2015 წელს ერთდროულად ჩართულ პირთა რაოდენობა იყო ლიმიტირებული, თვითონ პროგრამა ისე იყო აწყობილი და მაქსიმუმი იყო 1800 ადამიანი, რომელსაც მთელ საქართველოში შეეძლო ერთდროულად ესარგებლა ჩანაცვლებით თერაპიით. შემდგომში ეს ზედაზღვარი ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამების დამგემგმავებმა, ასე ვთქვათ, მოხსნეს საერთოდ და დაიწყო ზრდა პროგრამაში ჩართულ პაციენტთა რაოდენობისა. 2017 წლის 1 ივლისიდან, როდესაც გლობალური ფონდი, რომელიც სწორედ აფინანსებს აი ამ როგორც ჩანაცვლებით თერაპიას აფინანსებდა მის ნაწილს, ასევე თვითონ ამ კვლევებს აფინანსებს აივშიცის და ტუბერკულოზის მალარიის პრევენციის პროგრამის ფარგლებში. სწორედ გლობალურმა ფონდმა შეწყვიტა ერთ-ერთი კომპონენტის, ანუ ჩანაცვლებით თერაპიის დაფინანსება. და ვინაიდან გლობალური ფონდის
პაციენტებისთვის იყოს სრულიად უფასო ეს პროგრამა, ხოლო სახელმწიფო პროგრამაში თანადაფინანსება, თანაგადახდა იყო ესეთი მოდუსი. სახელმწიფომ და ამ შემთხვევაში ჯანდაცვის მინისტრმა, რა თქმა უნდა, სპეციალისტებთან, ჩვენთან NCDC-ის წარმომადგენლებთან ერთად კონსულტაციების შემდეგ მიიღო მინისტრმა გადაწყვეტილება, რომ სრულიად გაათავისუფლა გადასახადისგან ის ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ჩანაცვლებით თერაპიაში. ამიტომ 2017 წლის 1 ივლისიდან წლის ბოლომდე 30%-ზე მეტით მოიმატა ერთდროულად ჩართულ პაციენტთა რაოდენობა. და დღეს აი ბოლო ციფრები, რაც მაქვს წამოღებული, ეს არის 5700 ადამიანი, რომელიც ერთდროულად მკურნალობს ჩანაცვლების მონაცემები და ის ტენდენცია, რომელიც შეგვიძლია ამ 4 კვლევის დაყრდნობით ვთქვათ, იქნება გაუმჯობესებული მაჩვენებლებით? ჩვენ იცით რა არის, ახლა ჩანაცვლების თერაპია, ეს არის თერაპია, რომელიც არ არის ჩვეულებრივი მომხმარებლებისთვის. ეს არის მხოლოდ ოპიოიდებზე დამოკიდებული ადამიანებისთვის და არ არის სხვა ტიპის ნარკოტიკების მომხმარებლებისთვის. ეს შედარებით ზოგადი კითხვა, როდესაც საუბრობთ საერთო ჯამის სურათზე, ანუ ერთი კონკრეტული თანხა ერთ პროგრამაზე იმ შედეგს, რომელიც დღეს ნარკოდამოკიდებულების რაოდენობით გვაქვს მესამე ადგილი მთელ მსოფლიოში, რეალურად არ შეგვიცვლის. მიდგომა ამ ნაწილში რა შეიძლება იყოს, როგორი შეიძლება იყოს, რა ხედვების განხილვა მიმდინარეობს, იმიტომ რომ კვლევები ტარდება რეალურად კონკრეტული შედეგების გაუმჯობესებისათვის, კონკრეტული პრობლემის გადაჭრისათვის. აი ამ კვლევის შედეგად თქვენი ბასკნა როგორია? კომპლექსური ნაწილი, ხათუნა, რაც შეიძლება იყოს. ამდენად აჩქარებს ეს კვლევა, რომ გადავწყვიტოთ სწრაფად. კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია, კვლევა არის ინდიკატორი, თუ რა მდგომარეობაში ვართ, სად ვართ, საით მივდივართ და მივდივართ ზრდისკენ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მაინც ახლა ბოლო წლებში უნდა ვთქვათ, რომ ნამდვილად გაიზარდა სერვისების რაღაცა გარკვეული რაოდენობა, ადამიანების ნდობა, ვთქვათ, ექიმებისადმი და ამ სამკურნალო სერვისების მიმართ მათი მომართვიანობა გაიზარდა, მაგრამ ტენდენცია მაინც მზარდია, ხო? არის მთავარი პრობლემა. კვლევები გვაქვს, თანხა გვაქვს გაზრდილი და რაოდენობა მაინც იზრდება. მთავარი ხარვეზი რაში მდგომარეობს? მთავარი ხარვეზი ის გახლავთ, რომ არ არის კომპლექსური ნარკოპოლიტიკა, რომელიც მიმართული იქნება იმისკენ, რომ არა მხოლოდ რაღაცა ერთი მიმართულებით ვთქვათ, თუნდაც ჩანაცვლების თერაპიის გაზრდა, არა, ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჯგუფისთვის. უნდა იყოს კომპლექსური ეს ნარკო პაკეტი, ასე ვთქვათ, პირველ რიგში ის, რაც გვაკლია და არა გვაქვს საქართველოში, ან მხოლოდ და მხოლოდ მცირე რაღაც ჩანასახოვან მდგომარეობაში, ეს არის პირველადი პრევენცია. ყველაფერი იწყება პირველადი პრევენციით, არა? ექიმებს არანაირი ხელი არ აქვს იმ ადამიანებთან, რომლებიც ფიქრობენ იმაზე, რომ გასინჯონ ნარკოტიკი თუ არ გასინჯონ, არა? ეს შეიძლება იყოს იშვიათად ვთქვათ, ძალიან მძიმე რისკის ქვეშ მდგომი ბავშვი, რომელსაც სხვა პრობლემებიც აქვს და ვთქვათ, მისი რისკი შეიძლება მომავალში იყოს, ვთქვათ, რაღაც კრიმინალური აქტივობა ან ნარკოტიკების მოხმარება და ისინი მოხვდნენ ექიმებთან. ძირითადად არა, პრევენცია ევალება ეს, რა თქმა უნდა, განათლების სფეროს, პრევენცია ევალება საზოგადოებას, თემს, ასე ვთქვათ, და პრევენცია ევალება ოჯახებს. ჩვენთან საქართველოში ცოტა არ იყოს ამ ხრივ ბალანსი დაირღვა. ოჯახებშიც შეიცვალა ურთიერთობები, თქვენ ალბათ ხედავთ კიდევაც, რომ მშობლებს იმდენი დრო აღარ აქვთ ბავშვებთან სასაუბროთ და ვთქვათ, მათთან კომუნიკაციისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ პირველადი პრევენცია ის, რაც ძალიან დაბალ დონეზეა, მკურნალობა კიდევ უნდა გაფართოვდეს აუცილებლად, განსაკუთრებით აი იმ მიმართულებით, რომელსაც ვთქვათ, ჩანაცვლების თერაპია ვერ ფარავს, არა? ეს გახლავთ დეტოქსიკაცია და შემდგომი რეაბილიტაცია. ბოლო წლებში აი ეს კომპონენტიც გაზარდა ჯანდაცვის სამინისტრომ, მაგრამ რეაბილიტაციის მხოლოდ მცირედი ნაწილი სრულდება დღეს ქვეყანაში, როდესაც აი დაწვება ადამიანი ვთქვათ საავადმყოფოში ჩაიტარებს დეტოქსიკაციას, ანუ აი გათავისუფლდება ორგანიზმი ნარკოტიკისგან, არა? და შემდგომ 2 კვირის განმავლობაში დადის ექიმთან, ფსიქოლოგთან და ამით მთავრდება სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული ღონისძიებები. წესით და რიგით საკმარისია ეს 2 კვირი. ერთთვიანი გამოდის თვიანობაში, მაგრამ რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია გვაძლევს რეკომენდაციას, რომ აი ამ მკურნალობის შემდეგ, არა, მინიმუმ 3-დან 6 თვე
ჩვენამდე უნდა რეაბილიტაცია გაიაროს დაავადებულმა ადამიანმა. და ამის საშუალება უბრალოდ საქართველოში არ არის. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მხოლოდ ისიც დღის რეაბილიტაციო ცენტრი და არც ერთი რეზიდენტული ცენტრი, რაც მას ნიშნავს, რომ ადამიანი წავა და იცხოვრებს იმ გარემოში, რომელიც იქნება სრულიად მოწყვეტილი მისი ჩვეული. ჩვენი საუბრობოს, თქვენი ასე ვთქვათ, საუბრის დასაწყისში ჩამრჩა და თან მაინტერესებს თქვენ ახსენეთ არც თუ ლოიალური კანონმდებლობა, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს. ამ კვლევა რა მოსაზრება გაგიმყარათ კანონმდებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით, ან ხომ არ შეგიცვალათ რაიმეზე მოსაზრება, ანუ განახლებულმა სტატისტიკამ, რომელიც ყველაზე მეტად არის მიახლოებული საერთაშორისო სტანდარტებთან ამ კვლევიდან გამომდინარე, რომელიც აღმოჩნდა, რომ უპრეცედენტოა, იმიტომ რომ ამ დონის კვლევები, როგორც გავიგე, არ სტარდებოდა. ასეა? არ ტარდებოდა, მხოლოდ რამდენიმე წელია დაიწყო და ეს არის მე-13 რაუნდი კვლევის. თქვენი დამოკიდებულება კანონმდებლობის კვლევიდან გამომდინარე. აი, სწორედ კვლევაზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა არ არის არა ლიბერალური მაინც და მაინც და ნარკოტიკის მოხმარების გამოც საქართველოში არის გარკვეული სასჯელი, მათ შორის კრიმინალური, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა უკაცრავად. მიუხედავად ამისა, ეს არ არის პრევენცია ადამიანებისთვის, რომ მათ არათუ გააგრძელონ მოხმარება, არამედ დაიწყონ. ანუ ეს არ არის პრევენცია იმათვისაც კი, ვინც ადრე არ მოიხმარდა. იმიტომ რომ არსებობს ეს მითი ჩვენ საზოგადოებაში, რომ სწორედ ეს სიმკაცრე არის, ესე იგი, ვიღაცისთვის შემაჩერებელი, დიახ, ბერკეტი, მაგრამ კვლევა გვიჩვენებს, აი საერთაშორისო კვლევა გვიჩვენებს, რომ შეიძლება ვიღაცისთვის არის, მაგრამ ზოგადად ტენდენცია მაინც მზარდია. ანუ ეს იმას ნიშნავს, შეიძლება მთავარი ის არის, რომ უნდა კომპლექსური ღონისძიებების ჩატარება მოხდეს, რაც დღეს დაგეგმილი არის კიდევაც და აი ეს ახალი ნარკოპაკეტი, რომელიც არის კანონმდებლობის თვალსაზრისით ინიციირებული პარლამენტში, რომელიც სერვისებსაც მოიცავს, მათ შორის პრევენციულ სერვისებს, ალბათ იქნება საბოლოოდ იმის საფუძველი, რომ შევამციროთ ნარკომომხმარებელთა რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში და იმასთან დაკავშირებული ზიანი, რაც მოყვება ნარკოტიკების მოხმარებას. დიდი მადლობა. ხათუნა თოდაძეს უღრმესი მადლობა. იგი ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე გახლავთ. პროფესორი, მადლობა მას სტუმრობისთვის, რომ გაგვიზიარა საკუთარი მოსაზრებებით იმ კვლევასთან დაკავშირებით, რომელიც თათია ჩაფიჩაძემ წარმოგიდგინა. თათია, მადლობა. მადლობა.